და მე არა დამინაკეს და მითხრეს რომ ესეთი თქვაო ბავშვაო მოგვიყვაო და მე რა წაუყვანიათ მილიციაში მეტი არაფერი მე მილიციის მე ჩემაშურა მე დამელაპარაკა და ასე მითხრა დედიკო ასე და ასე იყო ანუ ადანაშაულებდა ამ ბიჭს კი როგორ არა დედიკო კიო კიო მითხრა შო მილიცია ხომიცო და დაგლეჯილი ყო ხო პროსიგზემ ისლამდე დაგლეჯილი ყო და ამათ რატო არ მოგებიგე საცოლე ყველაფერი დაგლეჯილი ქონდა. ეს მოხდა როდის? მეორე ჯერ როცა იყო. იმიტომ ეს ბიჭი არის ნარკომანი, გამიგეთ? ეთქობა ნარკომანი იყო, მოწეული იყო იმ მომენტში, რომ რა სიკვდილი იყო მის თავს, მე არ ვიცი. ტყუილან უაფარებს მისი დედმამა ხელს. კიდე რომ ჩემზე რომ ილაპარაკეს იქ, რომ თავისი დედა მეხმიანებოდაო. მამქალს მე საიდან ვიცნობ, ან საიდან ვეხმიანებოდი, ვერ გამიგია. აი თქვენი წასვლა რატომ მოხდა ოჯახიდან რაღაც ამბობენ რომ თითქოს გაუგებრობა იყო ოჯახში და ზეწოლა იყო გაუგებრობა იმიტომ იყო რომ ჩემი მამამთილი ესეთი ზეწოლის წინააღმდეგი რომ იყო მე 24 წლის ქალი ვიყავი რომ დაუმკვირდი სამი შვილის ერთად დავთი ცოტახანი კი ვიყავით მაგრამ ვეღარ გაუძლებ ფსიქოლოგიურად მოვისპე წამოვედი მე მინდოდა შვილები წამომეყვანა მაგრამ უფლება არ მოგცე შვილები არ მოგცე უკვე ეს ოჯახმა ოჯახმა სოცმუშაკი დანიშნეს, უჩემოდ სასამართლო გააკეთეს, დედობის უფლება შემიზღუდეს. რის გამო? იმიტომ, ჩემი მეუღლე რომ დაიღუპა, და სიმართლეს უფალია მაღლიდან. იმიტომ, ხარდა ჩემ შვილებზე გამომიწევს ყველაფერი. ხო და ჩემ შვილებს დაუნიშნე მე დახმარება და ჩემ მამთვის უნდა თვითონ აიღო და მე უფლებას არ ვაძლევდი, რომ ჩემ შვილო, ჩემ ობოლ შვილებს თავისი ფული თვითონ მინდოდა რომ მოხმარებოდა. ჩემი შვილები ისე გაიზარდა რომ ჩემ მამთილი თვითონ ხმარობდა ფულს ამას თვითონ სარგებლობდა ამ ფულს ანუ სად იყო მამ მომენტში სოჩმუშაკი ძალიან მაინტერესებს ან ჩემი შვილი ესეთ მომენტში რომ იყო სად იყო მაშინ ძალიან მაინტერესებს ეს სოჩმუშაკი როცა რომ მე დამირეკეს და მითხრეს რომ შენი გოგო შვილები გარდატეხის პერიოდშია და შეცდომებს უშვებს მე უთხარი მე ვარ დედა დედა ჭირდება შვილებს დედამ უნდა იმეგობროს გოგო შვილთან რომ გაიგოს ხო ყველაფერი მომეცით მაინც და ბიჭი შვილი ყავდეთ თქვენ მეთქი გავადრო ბავშვებს დავაჭკვიანებ დაწყვებალ ამაზე და გამოგიგზანით კაცო ხო არ მიყვა ანუ ეს ვინ იყო წინააღმდეგი რომ თქვენ შვილები წარმოგიდგენთ ჩემი მამამთილი და თავისი ისინი რა ქვია ძმიშვილები ანუ მაგენი ქმნიან მაგას საერთოდ ყველაფერს გასა ანუ ფაქტობრივად მამამთილიც ზეწოლას განახორციელებდა ოჯახში ანუ ფსიქიკურად რაფერა როგორ არ ბავშვმა შეცდომა რომ დაუშვა რატო გააკეთე რატო გაგვარეზილი ალბათო და ეუბნებოდა თორე მე არაფერი არ ვიცი სხვა მაგრამ სანამ ბავშვი დაიღუპებოდა წინ დღით მელაპარაკა ბავშვი სოც მუშაკმა ეს ამბავი რომ მოხდა მე გადაწყვიტა რომ მოეცათ ჩემთვის ეს ბავშვი ხო და მე ვამზადებდი საფუძებს ხო ჭირდებოდა თურქეთიდან მოწვევა იქნებოდა თუ აქ ბავშვი დაჭირდებოდა რაღაცები ფული უნდა გამომეგზანა ბავშვი იყო ბედნიერი დედიო შენთან წამოვალ ერთად ვიქნები თუ უხაროდა მაგრამ რამ გადააწყვეტინა ეს რა მოხდა მეც არ ვიცი მეორე დღეს რა მოხდა რომ გავიგე შოქში ჩავარდი მე თვითონ რომ ბავშვმა რატომ რისთვის გააკეთა არ ვიცი ისიც ქალბატონო მე რას ვამბობ ანუ ეს ინციდენტი ხო ივნისში მოხდა კი ივნისის შემდეგ დეკემბერში მოხდა ხომ მეორე ივნისში რომ მოხდა არავინ არ იცოდა არავინ არ იცოდა თქვენც არ იცოდით ამის შესახებ მეც არ ვიცოდი თქვენ რამდენად ინტენსიური შეხება ქონდათ შვილთან ანუ შეიძლება თქვენ როცა მელაპარაკებოდა სულ ვარიგებდი დედიკო რამე შეცდომა არ დაუშვა ბიჭებს არ დაუჯერო მატყუარები არიან ასე ვარიგებდი როგორც კი მაგრამ ხშირად ეკონტაქტებოდით ბავშვს ხშირად კონტაქტი არ შემეძლო იმიტომ რომ მიგძალავდნენ მე ბავშვი გიკრძალავდათ მამამთილი ხო ანუ რო წამოვედი მის მერე მიგძა დასამალი აქ არაფერია და ისედაც გაიგებს ყველაფერს ხო ხო და არ ვიცი ამ მამამთის რა ვიცი მე ახლა ზეწოლა ცემა და რამე არ იცოდა მაგრამ ასეთი ცუდი ზნის ადამიანია და ხო ვერ მოგა და ბავშვს ხო ფიზიკურად მაგრამ ამასაც ვიტყვი სანამ ჩემი დედამთილი ცოცხალი იყო აგერ ახალი კრარია ჩემი დედამთილი ჩემ შვილებს არაფერი არ მოძლეს ცუდი არაფერი არ გამიგია დედამთილი რომ დაიყუბა მე წავიდა იქ ოჯახში უკან საქმე და მაგას ვიძახით ანუ ეს ვთქვათ ზეწოლა სექსუალური ისა გამამთი არა არა ბიჭსა და გოგოს შორის ვთქვათ სექსუალური ზეწოლა განხორციელდა ხო იმის შემდეგ ოჯახში ამ ბავშვს რაიმეს ხო ბაბუ არ ეჩხუბებოდა ძმა ხო არ ეჩხუბებოდა იყო გაფრთხილებული მილიციისგან რომ ბავშვს ხელი არ უნდა დაეკარებინა და შემდეგ მე ბავშვს აუ ეგ გვაინტერესებს რა ცემდა თუ არა ბავშვს მამამთი ბაბუა ცემდა ბავშვს არ გადამიგო მე არ გიხედავ ბაბუა ბავშვს არ ცემდა მხოლოდ ეს მოხდა
Bașma, șuilo, momic, atavisit, rome, zași, sulese, turme, muștevite, mucre, bude, atavisit, nate sau barame, arapeliartcua, tore, moc, la arapeliartcua, ceno, arapeliartcua, ceno, arapeliartcua. Am bobedru pizicurzet, alas, babua, tahtende, i-am bișem. Babua, etic, virisuc, ani, o ce mașul marom, tamela paraga, asemit, prarome, babua, nasua, miromi, o zet, ola, nu, et, hel, hel, gamuart, asafe și visarga, utri. Anu, faptul, prieten, baș, semne, bide, bide, nate, sa. Imbres, semes, marom, o, meria, hel, sverda, care sunt, milicem, gaptila. Milicem, gaptila. Apa, e, ha, uite, razgib, ne vid, anu, decembrie, semere, ramuh, da. Hodroi, o gasuli, da, ai, ramuh, da, de bodite. Să martlo ro danishnuli qo gamiget sotsmushak chemishvilisa es utkmia rome dainishnos sasamartlo gagishvet dedashentan kho kho da mere ikidan onlaivito chakhtav sasamartloshio bavsh ukharo da magram es rom gaiitsela gaiitsela es ubedureba ra aris amis tanakatso ra gaiitsela es ubedureba mteli ori chve mi nerviul me va shakriani kali momsa piri mishreba ise dzilis gelaparakebi amdeni natsqalebi na ubedurebi ris tu istore ki shvima bichma tu da gelaparakats da meravis verapir verapirs ver velaparakebi meravis ანუ თქვენ ბოდიში რა ჩვენ ცოტა ისახვათ, მაგრამ ბევრი შეკითხვები გვაქვს, იმიტომ რომ არასრულწლოვანი არის გარდაცვლილი და ანუ იცით რა არის? ეს ზეწოლა მოხდა სექსუალური რაღაცა გავიგეთ. ამის შემდეგ გარკვეული დრო არის გასული. რაღაც საკონდე შვილი 7 რიცხვში გახდა 2 დრო. Și drăguții gata orte, ki? A gasa care vreo gămiță la drode expertizi dascuna arit amovida, magram. Băușii orite vișen de grat amovida am dascuna am desari am. Metar vici, ce moda o metar vici, rat amovida imi torome. Aghe rachlat ina ina cuț sabatii co, iseule miliția și ce mișuli, dar bune bune la gata dacă îți poate. La gata dacă îți poate, dar mișme de vechar dave la paracem. Holos pila adresi mo mitrara babuas miu, avor cobuleciu. La gata pila bim da gawi, ceto es mitrara. Moudi varo dedico, sot mușa cam ma mitrara, dedașe na sabuti gamogi gizanu suda. Es moțule vasro, gamu gizani meure adresi unda gard movites paushi sazguari da. Sot mușa, stuiton sabuti unda gaem zade binaro me dedobi supule barom chemizu des troebi. Ho, ro da tanfle buni, ora paushi sazguari gard moite vesa. Da, ca nu meriti tra vadevski, pascaro dedobe shegizgudes. Che gizgudat faktobrat ojakhma, kho mamam tima. Aga zitola. Pulis gamo, pulis. Li ra pulis gamo, ro anu bavshvebs me daunishne oblobis puli daunishne, chemi tsmari rom gardaitsvala mere. Anu sakhamtsipo ukhti da oblobis pul. Kho, kho da mamam tis, unda rom tikona ego da me rom kheli ar tsamekarebina pulshi, amiton isakhmara. Magis gamo, tore imis gamo. Uchemot gaaketes sasamartlo, natsnobit me sasamartloze akhti daustrebi va arape. Da tken gardatsvalebidan ramde khashis akhovet turkechi. Meugris gardatsvalebidan. Me tselitas nakhvari kviqa 2 tseli kinagam da es me ager akhla 8 tselia rats turkechi vartva. Tken didi khania ikhetsi. I rogoro. Da tmari ak gardaitsvala tkeni meugle da tken ik mushaobit. Ara gogo ik viqa me 15 tselia tsadi ubrzale viqavi da katastrofula daiqva chemi meugle. I vitsit mekhi daitsa tu ragatsa kho. 2 tseli titkmis viqavi ik. Sakhshi. Kho. Anu da maseti zetsola rom iqo, anu psikhologiurat movispeda chamovedi chota twis davasvenet ikneba sakhshi metki, magram mere moindomes ese rom damengria ojaki upro uarisat. Veraperi chema zmeba veraperi ver gaxte. Sada miumarte da sara gavakete. Sotsmushaks miumarte. Randomje rame chamoutane bavchevs ukan momibrunes. Anu bavsh akha chendi sa telefoni gamuartsos um dedas ar dailaparako. Ken gogosats, gatkhovir gogosats. Ra vtkva meti. Anu zetsolas akhortsiolebem. Tkuenze ojakhs tsevrebi.
Vedeți, asta aparat. Italienii sunt sudii ambavie, cadre pe care i-a nicotinat.